მოგესალმებით მეგობრებო, დილამშვიდობისა ყველას, როგორ ხართ, გილოცავთ დღევანდელ დღეს, დედის დღეს, დაასწარით მრავალს, გისურვებთ ჯანმრთელობას და მშვიდობას, მთავარი ეს არის, დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება, ყოფილიყავით ბედნიერი დედები, ჩემო ძვირფასებო. ძალიან მიყვარხართ ყველა. Ეხლა მინდა გავაკეთო ყავა და მე დიამ დავლიოთ, ანამ წავაგია სამუშაოს. Ძით გინდა გია თვის. Ძით მიდი გადმომიგე მანდარია. Მალაკო, მალაკო. მაცივოში. Როგორ ხართ? ხომ ხართ კარგად ძვირფასი? გადავრჩი რომ იტყვიან გამოძვერი ამ ვირუსიდან და რა ვიცი რა, ეხლა ნენელა ალბათ ხმაც მომივა. Da, ce mi gomare oba ucete subisken sau. Imi tu rus hadrat, tertmet idregau video ucue. Schota și ovis me este ebi care traga suva la cetre. Rați trebi da metru im tri dan gau video ucue. Tertmet idre. Da, arce tre la gau suva care tu pase posac și va suva. Mindaru gau ide. Ეკლესიაში მინდა წავიდე. აუცილებლად. გავიტანე ხალხს. გავაკეთე. Я могу там найти нам схвები და ჩემი შევინახე გუშინა მინდოთ. ხოშემა შეჭამეს. მისალი ხო ხალხს. დილამშვიდობისა ყველას. ღმერთმა მშვიდობა მოგცეს. თემ სოფიაში. დედები ძია დღეს გია. ვიც. ხო და ულოცავ ყველა დედას. სიხარული და ჯანმრთელობა ქონდეთ. მე გუშინა მომილოცეს. Შვილების ბედნიერებას რო უცქიროთ. დედის გული ყველაზე დიდ სიხარულს მაშინ განიცდის, როდესაც შვილებს უყურებს და შვილების ბედნიერებას. კი. და პირველ რიგში უკრაინელ დედებს მიულოცავ დღევანდელ დღეს. და იმ წუხარებას გამოვხატა, ვინც შვილები დაკარგა. ეს მათთვის არის ძალიან დიდი ტრაგედია და დღევანდელი ეს თარიღი მათთვის არის პირიქით, მე მგონი უფრო ტკივილი ვიდრე სიხარულის დღე. ყველას გინდოცავთ, ღმერთსავთ ხო, რომ ყველა დედას ყოველთვის ჯანმრთელად ყავდეს თავისი შვილი. და ის დედობა ღმერთმა რაც მიანიჭა ქალებს, ეს არის ძალიან დიდი კურთხევა და ძალიან დიდი ბედნიერება. და მინდა რომ ყოველთვის ბედნიერები იყოთ ყველა დედები. Ужин матеми წახს დედა ამეც გილოცავ დედის აი მე მაგაზე თბილი სიტყვები არ არსებობს შვილი რომ მიგამაც მომილოც მათემაც მომილოცა და არ ვიცი რა ძალიან პირველ საათს რო დაიწყო მაშინ მომილოც პირველ საათი რო დაიწყო გვიანი ძინები 12-ზე პირველი რო იწყება იმაქ და ამაზე თბილი სიტყვები ალბათ მართლა არ არსებობს. ეგრეა. ძალიან კიდევ თემა შეეხე რომ
ucrainieli dedebi la dreșianian, dar tundat rusi. Ki rusi dedebi sanzul harut. Imitoro ketili har tu boroti har. Shulist kivli ertnairia, shublistis. Tiranis roiqve tavis shulis. Tkivli zalyan sashinileba. Rodisats ghmert mamose gagzama Egipteshi da 10 sajjili mouvlina. Bolo sajjili iqo shulebis. Qvela pirmsho mokuda imghamis. Da esindinat mtkivneuli iqo ro zustad aman gadaatsvetina faraons ro israelieri monobidan gaesho. Tiranebsats ki shvili da shvilis sikvdili es ar imkhela katastrofa ro ყველა მოტივაციის ვაციაზე მაღლა დგა. რასაც ესე ძლიერად იჯიუტებდა გულს და 1000 სასჯელი იყო, 1000ვე პილოტი დაეხოცათ, კალიები შემოესიათ, რაღაც ნილოსის მდინარე სისხლად გადაიქცა, თევზები აყროლდა და აი, ანუ ყველაფერზე იგნორი გააკეთა გარდაშვილის სიკვდილს. ეს არის მამისთვისაც და დედისთვისაც დიდი ტრაგედია, შვილისთვის და დედისთვის განსაკუთრებით. ვისაც გაჩენის წუთიდანა გულზე დაუწვენენ და თავისთვის ეხუთება. ორივესთვის ხო, ნუ ახლა უკრაინაში რა ხდება გია? როგორი სამოიწეს? ეს ატანენ დედა თუ ჩავა უკრაინაში თავის შვილს ტყეს გაატანენ. Ძალიან ჭირი ხალხი არიან არიცაი. ყოველ დღე მაოცებს რა მათი საროფია. მიდგომა. ბრძნული რაღაც გადაწყვეტილებები. კი, როდესაც ადრე გონი მოუყევი ისტორია, ადრე სანამ მსაჯულები გამოჩნდებოდნენ, მეფეებიდან მიდიოდა ყველა სადაო საკითხი და ერთ-ერთი ცნობილი მეფე სოლომონი იყო ეს ებრაელი მეფე. დავითის შვილი. ასეთი ისტორია მოხდა, რომ ორი მშობიერი ქალი იყო და შვილები რო გაუჩნდათ, ერთ ღამე მოუკვდა შვილი. და ჩუმად აიღო და თავისი მკვდარი შვილი მეორე ქალს და ცოცხალ ბავშვში გაუცვალა. და დივით რო გაიღვიძა ამ ქალმა და იგძვი რომ თავისი არიყო ეს შვილი. ხო, ბაბა დაერები ერთმანეთს ძალიან გვანან, მაგრამ ნუ მაინც დედა გძნობს, თავისი თუ არა. იმან გაიგიჟა თავი, არა, ეს არის ჩემი შვილი, შენი მოკვდაო, რეებს აკეთებო პეტრე პავლე და ეს დავა მეფემდე მივიდა. მეფის წინაშე წარდგნენ. და ძალიან ბძენი იყო მეფე სოლომონი და წივილი იყო, არა ჩემია, არა ჩემია, არა ჩემია, არა ჩემია და ბოლოს თქვა. შუაზე გაჭერით ბავშვიო, ერთი ნაწილი ერთ დედას მიეცითო, მეორე ნაწილი მეორე დედას მიეცითო და იცით რა მოხდა? ნამდვილმა დედამ დაიკივლა და თქვა: მიეცითო. იყო მაგისი იყოსო. ის ჩუმად იყო და უყურებდა როგორ გაჭრიდნენ. და მერე მეფემ უთხრა რომ ნამდვილ დედას მიეცით თავის შვილი. ვინც დაიწივლა და უარი თქვა შვილს. აი დედის ემოცია რა მთლა არის. ოღონდა ციცოცხლეს. ხო. და სხვათა შორის დღეს მსოფლიო ზუსტად ციცოცხლის სიყვარულმა გააერთიანა. აი ეს მსხვერპლი, ეს ტკივილი, ეს შვილების ხოცვა ორივე მხრიდან ზრდასრულმა რამი 60 წლის კაცმა პატარა ბავშვები ერთმანეთს დაახოცინა. ეგ არის გასასამართლებელი არის და ჰაგის ტრიბუნალზე არის უკვე განცხადება შეტანილი. ეს არის კაცობრიობის წინაშე ჩადენილი ბოროტება. იმ ბიჭებმაც რო უყურებ ტყვეებმა არიციან ახევარზე მეტმა სად მიდიოდნენ. ნამდვილად 15 წლისებიც ყავს გამოგზავნილი ივნახე სურათი ვაიმე პატარა ბავშვები. ეგრეა. ასე რომ დედის სადა შვილის სიყვარული, ეს არის უდიდესი გრძნობა, რომელიც ღმერთმა მისცა დედას. ეს მემკვიდრეობით გადადის თითქმის.
იშვიათი შემთხვევა და მე არ განვიკითხავ არავითარ შვილებს რო ახალგაჩენილებს რო ყრიან იმათ ცალკე ტრაგედია თუ კაი ოჯახში რო ხდებოდეს ეს ეს ნუ ხო იმათ რაღაც თავისი ის აქვთ ეხლა გასაცდენილები და ისინი ხო როგორც უნაირად უნდა თავანთის რეპუტაცია და თავანთი უბედურობა დამალულ რო არიციან როგორ გამოაჩინონ საც აიყვანო და ანუ როგორ გაზარდა პრობლემა რო არის თორე იმასაც კარგ ვითარებაში რა თქმა უნდა ეს რაღაცას არ გააკეთებს არც ერთი დედა ხო და ღმერთსაოთ ხო ყველა დედა და ყველა შვილი დაიფაროს იმიტომ რომ სოფლიოს ისტორიას ახსოვს ძალიან ბევრი ტკივილი და ტრაგედია და სამწუხაროდ არავინ არ მოვილოდით 21 საუკუნეში თუ ისევ ესეთი ბარბაროსული დედებისა და შვილების ჟლეტა იქნებოდა. დედების დღეა დღეს ძალიან ტკივნეულია ესეთი თემა რო ერევა. წინა წლებში მარტო სასიხარულო სიტყვები თუ დაიხარჯებოდა დღევანდელ დღეში. მილოცვები, ყვავილები და ყველაფერი ალამაზებდა, მაგრამ დღეს მე მგონი უკვე ისეთი დღეა რო უკვე ყვავილებმაც აზრი დაკარგა. აქ უკვე სხვა რაღაც ჩაერთვა ამ გზნობებში. მიხვდი, აქ უკვე ყვავილებს აზრი აღარაა ყვავილების მირთმევასაც კი, იმიტომ რომ რომელ დედას უნდა მიუტანო ყვავილები, როცა იმათ იქ დედები მიცვალებულები ყავ თავთი პატარა შვილები. ის კადრები რო არის გონი 10 წლის გოგო რო არის რო ვერ გადაარჩინე იმის დედისთვის დღეს რა დღეა უმძიმესი ტრაგედია და ღმერთო გვაშორე ესეთი უბედურება როგორ უნდა მოუვიდეს ადამიანს თავში ისეთი რაღაცა გააკეთოს რა პოლიტიკური ვითარებაც არ უნდა იყოს განარა მუქარა ქონდა ევროპისგან და ამერიკისგან რომ 6 დღეში 6000 ახალგაზრდა ჯარისკაცი დაკარგა. ამაზე უარესი რა გავნე გაეკეთა ან იმ ამერიკას, ან იმ ევროპას, ან იმ რაკეტებს, ან მთელი ეკონომიკა რო ჩამოშალა. აი ამაზე უარესი რა თვითონ რო დაეწყოთ ესეთ რაღაცა შეიძლება ვერც მოეხერხათ, რაც თავის თავს თვითონ გაუკეთა პუტინმა და რუსეთმა. ხო მაგას აბსურდული ომი წამოიწყო, გაურკვეველი, არანაირი მოგება ამაში რო არის. თვითონ რუსი პოლიტიკოსს მოუსმინე. ახლება არის თავისი. მოუსმინე, რომ იმდენად არის აგონიაში პუტინიო, რომ ესე იგი, სულ რო ჩამოიშალოს მთელი რუსეთიო და ისე ცეცხლზე აკეთოს საჭმელიო, მაგაზეც არის წამსვლელიო, რომ ოღონდაც უკრაინა აიღოს. ნუ აი ესეთი აბსურდული რაღაც ფაშისტური იდეა. როგორ მოუმწიფდა ამ ერთ ადამიანსა და რაღაც ჯგუფსა თავში. ერთმანეთი გაზარდეს მკვლელებად აი 20 წლის განმავლობაში. მარტო პუტინი კი არ არის დამნაშავე. ისინიცა, ვინც თავს უხრის, რომ ხო, ასე გავაკეთეთ. ის ჯგუფი ისინიც რა თქმა უნდა. კი, აღმეთი მაგდან იყურება რა. ხო იცი არა, რა არავის არ შეიძლება. ძალიან ცუდად წაუვა სა. ძალიან ცუდად წაუვათ მაგაც. ურალის ბუნკერში ზის და მე მგონი მას აღარც მოუწევს იქიდან გამოსვლა. თვითონ თავის ხალხთანაც კი. ვიღაც ხო. იქ იქნება დაკონსერვირებული. აი, რა გამოვიდეს მართლა იმდედებს თვალებში ოგონა ჩახედოს, მოტყუებით რო შვილები იმასაკნა რა ქვია, გაუგზავნა და დაახოცინა. საერთოდ ამ თემაზე არ ისევ იქით წავიდა ჩვენი ლაპარაკი. იქით წავა სანამ არ დამთავრდება კი ალბათ რა და მადლობა ღმერთს რომ უკრაინა ძალიან მაგრად გას ხო? აი ზელენსკის რო უყურებ, ზელენსკის რო უყურებ კადრებში ჟანა. პრეზიდენტობაც კი ვერ აღვიქვა. როგორც აი ძალიან კარგი ახალგაზრდა ადამიანი. თითქოს აი შენი სწორი ადამიანი რა. არანაირი ესეთი პაგონებიანი ადამიანის წარმოქმნას არ ჩეულებრივი აი ქუჩაში შირო შეხვდება ადამიანი ეგრეთ ის რა შთაბეჭდილებას სწოვებს მართლაც ხალხისთან ინდონეზიის მყოფი პიროვნება არის იმიტომ უყვართ მე მაგრამ არა არანაირი გამოცდილება ეს პოლიტიკური ის მე ამავდროულად ძალიან ძლიერი ხო ნელ-ნელა რო იხცნებიან პოლიტიკურ სარბიელზე ადიან და უკვე იმდენი ისათ
criminali da corupție, chadenii rău, că agar vargana, rogor spirovne pe bine. Ești pirdatim, sahiobo bita, prezidentiva. Anu, adamiene bis donidanavita. Uda, zusta te gari sa interesus, ara, gamut stile pe mara, sa idanam hera. Ara, politicuri gundi, ho, au, sa da, ihunenic. Gamustri, mara, amis ubralo eba, șlis, ma tempo. Arari, zani, sargi, zani, arat. Arati, gata, spet, ile pe sta. Ce vele biti zlieri? Dit si zlieri sau les, ra. Ce vele biti zlieri? Au simt o erti adamieni, au vele pe sveta. Vera, ești un teli gundi, ia ce. Vesar ești un teli politicuri gundi. Zan, argi, bici. Ho. Magra, imat turagat politicuri gamostile bat, da, ca gacetile biarian, ami subralo eba parau, sau cu la pesta, izule bule biarian, ro, Zelenski, tavari azri gaitvaristi, ro, desat sunt jilobanitis. Putin este naeriara, ro, pirikit politizire bulii, cu la sapit. Adamianul a tutkiva. Adrepsi, pida, pichan, stavi smeugul, rogul, cotsni, rogul, rehute, bien, baușeps. Ai modeliari, cardio jehis modeli. Tvile, ho. Da, imhela sitvo, sifaruli, da, da, mi-e noba. Ah, moci, da. Am pironiba. Sunt telim sofliu gauce bulie, politic uristu, economic uristu, business, hoela gauce, am da, mi-e nis. Este tma ubralo e bam da sintice. Ideali gahta, da, mi-e nebistis ideali gahta, Zelenski. Rad strategiul obișnuiala, politicos obișnuiala, escuela feria gacina. Rir se bita adamienul bit ugeps ruseca. Rir se bita adamienul bit. Tau isam șoblus sicualuit. Aia nu e biti. Aia sim helat zala acro. Ucle impatara, dar ar ce în Ucraina e lepsi. Tohe bita da nangle bit gamovit. Ai am esadzlevs, esarit tsqaro am zalisa, miqti. Imas ho didi raketebi ak, mara gaulqoveli jari isvis, aritsian ristvis aketebi. Im raketas iseti zala ara ak, rogorc am ukrainili glekhis khershi namda. Mizani ara ak tkia da aritsian martle ras aketebi. Toks, kho. Amat mize isa ak, ro daitsna tavo. Imito ageben, rogor sheileba tankebis kolona gaachiros isa shishveli khelebit adamiani. Ai zala saita. Shishol khelebshi upro didi zala vidre sheiaragebul armiis. Ya ankatshia problema dilas chertuli konda kho usmedi, es ar ari rus khalkhis somio, es ari Putinis somio. Ankatshia problema tore mozmeeria da im tanksa sheiaqinebda gadauli, mara veraketeben isinits, daike. Moralurathats da am khalkhis sakhieps ro khedaven simtkitses. Kho. Ukve isa rakvia. Orientatsia ekargeba jarsats miqvti. Idepi. Idena tu tanastsoro ari, ekha tankita tsarila adamians esruli, kho? Ai psikhologiuri momentia. Ro gesrien ragatsnaerat motivatsia ga gesrulo. Mara gamodis kali, beberi kali, tavshalia gaketebuli da tsaetrie rusoto akidan giqviris. Ver esrit tankita. Da imiti arian martla da shishveli khelebit aqvebodnen katso amimas ra kvia. Didi uralis mankanebsa da dazdzris. Ukan imas aknes gaagoris mankan. Kho, zogma traktorit tanki moipara, zogma ra gaaketa, anu ai. Kho. Ძალიან მამაცივია. წეღან კადრები იყო ახალი რო აი ესე გამოსულ ხალხსა პირდაპირ ლიმონკა ეს რო და ისა რუსმა და ერთსა ფეხი მოაწყვიტა ეგრევე და იყრა ერთმა. Anu უკვე ზოგი ამაზეც მიდის უკვე. Იმდენა თუ უნდა მოსულ. ბრძანება აქვთ, ბრძანების გარეშე ვერ წავლენ უკვე ხალხზე ესვია. ეს ომიც აღარ არის უკვე, რა ვიცი რა, ნიშბი რაღაცნაირად მოიგო. Რა ვიცი რა უნდა. წააგო რუსეთმა ომი. Rusetma, economic uratat cago, strategii uratat cago, moral uratat cago, teligiari demoralizire bulieri. Da, și eu le bam, ca să mărți la gargamova în bunkeri, dar mi-am colțit. Da, da, și nebuli rusimo sa hleoba. Și eu le bam, forma mai ins bizgimi, se strugamovite, nimic drug, teligiari sa pierse, nimic drug. Da, Ertman Zalien s-a interesat atât ca. Ras, ra, sapireps, rusetida, misim taurul.
იცი რას ვიტყვიო? თავრობაში ვინც არიან, უმეტესობა არიან მილიონერები რუსეთში. Და მათი მილიონები არის სულ ევროპაში, ამერიკაში. Და ეს ყველაფერი დაუყადაღეს და ამათ პუტინი საერთოდ არ აინტერესებს. მათ აინტერესებს თავანთი კეთილდღეობა, თავანთი მილიონები, ბიზნესები და ეს ყველაფერი რო ჩამოეშალათ, მარტო პუტინი და თავის ამონტყოფური ისინი ფიქრობს, ის აინტერესებს ხალხი, ნახეგია. რაღაცა დიდი ამბები წავა. ხალხი არ მოიკროს, მაგას მოუწევს თავის მოკლა ალბათ, ისე დღეში ჩაიგდებს. გარეთაც და შიგნითაც. ხო, ეხლა მილიარდელი რო თავის ფულს დაკარგავს, ბევრი თავს იკროს, იმიტომ თქვია. იმიტომ რომ აბა ზოგიერთი აქცია დღეს მოსმინო უკვე 1 ცენტზე ჩამო, 1 ცენტზე. ანულირება ხდება ისე რა ქვია, მათი ბიზნესების. 6 დღეში მილიარდები რო ნული თეთრი გახდება, ეს არის კატასტროფა, ხო? ბირთული ისა ბომბზე უარესია ბევრისთვის ეკონომიკური ბირთული ნაღმია ეს ყველაფერი. ხო და რუსეთი მართლა როგორც ამბობენ, მიუხვდი ამ სიტყვის მნიშვნელობას, ძალიან დიდ ფასს გადაიხდის აი ამის გულისთვის. მარტო პუტინი კი არა, მთელი რუსეთი. და პუტინმა ეხლავე რო უარი თქვა ასო ამ ყველაფერზე, ეს უკვე ისე აგორდა რომ ამას ვეღარ გააჩნია ამ ეკონომიკურ კოლაფსზე რუსეთში. ჩემო შე რომც დაიწყონ ისე მიერთება ყველაფერი იმხელა პროცესია რომ ვარდნა ადვილია და ამოქაჩო ძართული ამ ყველაფრის მაგრამ რაღაც მეეჭება რომ ვიღაცა მათი ამოქაჩო დაიწყოს მიხარია ძალიან რომ ქართველი ხალხი უკრაინის გვერდით არის უფასო ძალიან მიხარია ჩვენც რა თქმა უნდა უერთდებით ამ სულის კეთებას და ძალიან მინდა რომ მალე დამთავრდეს ეს ყველაფერი უკრაინის გამარჯვებით. ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ პოლიტიკურ ელიტაშიც არსებობენ ესეთი ავანტყოფი ხალხი, უბრალოდ იმხელა იარაღი და ძალა არ აქვს, თორე შეიძლება აქაც გაიზარდონ პატარა პუტინები. ჩვენ არ აგვაქვს ეს ის და იარაღი. და იქ რო არის, იქ მუდმივად ესეთი ბელადომანია და ესეთი ისინი რა ქვია ნაცისტები იზრდებიან, რადგან იარაღის ჩხარონი ძალიან იმაშრება. აგულია. აგულიანებს ყველას. ჩვენთან არ არის ეს ყველაფერი. აი რამხელა სიფთხილე გმართებს, როდესაც ვიღაცას ადამიანი ირჩევს, მარტო მისი დიპლომი კი არ უნდა იყოს, როგორი აზროვნების ადამიანი გინდა რომ შენი მთავრობის სათავეში მოვიდეს. ვის ვირჩევ? სამწუხაროდ არჩევნები იმდენად ბუნდოვანია, მარტო კანდიდატია და მორჩა. გასტუკიანი, კოსტუმიანი კაცი ხატია სურათში და ეს კოსტუმიანი ავირჩიო თუ ეს? მეტი რო არაფერი არჩით მათში სახე. სინამდვილეში ვინ არის? ეს ხალხისთვის ძალიან აბსურდული მდგომარეობა. ამერიკის არჩევნები როგორ ხდება, იცი? რამის ერთი წელიწადია სუ შეხვედრები და სუ მსჯელობები და სუ ლაპარაკი, აი ამოიწრო ადამიანი. სული რა ვიფტი ჩვენთან არა მარტო ბოლო ერთ კვირაში გამოჩნდება პლაკატები და რომელიმე ვისაც უფრო ლამაზი გასტუკი და ის უკეთია რა ქვია ალბათ ის უნდა ეჩი რა გოჩორი ვისაც უფრო კარგად დაბარცხდეს და ეგრე გადაიღეს მეტი არანაირი ინფორმაცია გაგოჩნდა მათზე და შემდეგ აი ესეთი სურათი იხატება ყველა ქვეყანაში სადაც ეს ესეთი ვითარების ნაკლებობა სადაც არის ხო და ინფორმაციის ნაკლებობა ინფორმაციის ევროპაში რატომ მიდის უკეთესად ცხოვრება? იმიტომ რომ არჩევნებამდე იმდენად უნდა ცნობილი გახდეს ეს ადამიანი თავის პროგრამით, თავისი განათლებით, აზროვნებით, აეკრობით. ჩვენთან სად არის ეს ყველაფერი? ჩვენთან არის ორი ბოროტა გაბოროტებული გუნდი რომელიც რევანშისკენ იწევს, რომ არამე არამე, არამე არამე და ხალხი არავის არ აინტერესებს. იმიტომ ვართ ერთ ადგილზე რომ ერთ ადგილზე არა ვართ. სულ უკან ვიყავით. მეტავი ერთ ადგილზე მაინც ვიყავით. კარგით, ჩემზე ფასებორა ვიცი, იმედი ვიქონიოთ, რომ მალე ყველაფერი კარგად იქნება, კაცი იმედითაც ცოცხლობსო და იმედი არ უნდა დავკარგოთ. მიყვარხართ ძალიან ყველა ვინც გვისმენს რუსეთიდან ძირფასება არავითარ შემთხვევაში არის ფიქრობთ რომ ჩვენ ყველა ერთ ტაფაში
ხარშავთ და წვავთ. Ძალიან ბევრი საღათმოაზროვნე ადამიანიც არის იქ. Ძალიან ბევრი კეთილი, ძალიან ბევრი ადამიანი არის, ვინც ეხლა გული ეწვის და როიტყვიან ეპკურება სისხლისწვეთები გულში, რასაც ხედავს. Ან ვერ ხედავს, იმიტომ რომ იქ აკრძალული არის ეს ინფორმაცია, რომ მოისმინონ. Რასაც მთელი მსოფლიო იგებს, რუსეთის მოსახლეობა წარმოდგენაში არ არის რახდება. Ეხლა იგემი, რომ თამათიშვილები უკრაინაში ომში არიან. Რო გონიათ, რომ სადღაც წვრთნას გადიან, ასე შემდეგ, ხო? Არი ფიქროთ, რომ რუსი ხალხი არის ამაში დამნაშავე ყველა. Ძალიან ბევრი მოაზროვნე, ნიჭიერი, მეცნიერი, სწავლული, სპორტსმენი, ძალიან ბევრი კარგი ადამიანია, ვინც საქართველოსთანაც მეგობრობს და დანარჩენ მსოფლიოსთანაც და ეს მით რამხელა ტირანიის ქვეშ არიან. თვითონ რუსი ხალხი არის პირველ რიგში ყველაზე საცოდავი კრიმინალში და კორუფციაში, იხრჩობა მთელი რუსეთი, ხო? ასე რომ თქვენს გამაგრდით, როგორც ჩვენ გარეთ გვიწევს თავის დაცვა, თქვენ გიწევთ შიგნით თავის დაცვა. ერთკაციან საპროვინციო მიტინგსაც კი ახშობენ ერთი ადამიანი, რომ ბავშვს პლაკატი ეჭირა, რომ არა ომს და დედა და შვილი ერთად წაიყვანეს იმაში. გამაგრდეთ ძვირფასებო, ღვთის იმედი არ დავკარგოთ, იმიტომ რომ ღმერთი მაღლიდან ყველას ხედავს და აბსოლუტურად ყველაფერი ძალიან მალე ალბათ ჩადგება თავის ფორმაში, არ დაუშვებს ეხა ღმერთი, რომ ძალიან ესე დიდხანს მართლა გაგრძელდეს ესე და რა ვიცი ამდენი ხალხი იყოთ. მიყვარხართ ძალიან კოცნით და გემშვიდობებით. Дроебит, хнеобас гисурут да гамцлиобас.